სახელთა მამისათა და დისათა და სულისა წმინდისათა. დღეს მოისმინეთ ერთი იგავი ერთუფალმა შესთავაზა ქალის მოწაფეებს, რომ ერთ ადამიანს დიდი ვალი ჰქონდა ბატონის და ვერ იხდიდა. გავიდა ყველა ვადა და დაიბარა იმ ბატონმა, თუ მეფემ არ აქვს მნიშვნელობა უპირატესმა საზოგადოებაში, ძალაუფლების მქონე ადამიანმა და მოთხოვა ვალის გადახდა. შეევედრა, რომ არა მაქო ეხლაო. მაშინ გავყიდოთო ცოლი, შვილები, სახლი და გადაიხადეო. ევედრებოდა მთელი გულით, რომ მაპატიეო და გადაგიხდიო. შეეცოდაო და სულეთ აპატია ვალი. წადიო. იგი რატო მოთხოვა რა ხაზინაში დააკდა თანხა, თუ დააკდა მაშინ რატო პატიობს? თუ პატიება შეუძლია მაშინ რატო მოთხოვა? ფსალმუში თქვენ გსმენიათ სიტყვა: წყალობასა სამართალსა გაქებდეშენ უფალო. სამართალი უნდა იყოს და წყალობა აღემატება სამართალს. წყალობა სამართალს ვერ აღემატებს, ვერანაირ ცხონდებოდაო. მეტო ფსალმუში შეხვდით, რომ წყალობა ღვთისა ზეცამდეო და სიმართლე ღრუბლებამდეო. რომ ცოტა უფრო დაბლა არის. აი ეს არის საოცარი აქ დახასიათება ამ მეფისა თუ ბატონისა თუ ხელტიფისა, რომ მას სამართალი მოითხოვა, მაგრამ შეწყალება შეძლო. და არის მეორე მაგალითი. გავიდა ეს ადამიანი, ხო უნდა იყოს გახარებული, ამხელა ვალი ეპატია, ცოლშვილი გადაურჩა და სახლი გაყიდვას მონებად. აი გახარებულმა ხო შეიძლება აი მთელ სოფელს ახარო და გაუზიარო შენ სიხარული და შეხვდა ადამიანს, რომელსაც ვალი ჰქონდა ამისი, იმის მიასედი, რაც იმ ბატონმა აპატია. მიუვარდა და გადამიხადეო. ეხლა ის შევედრა, არა მაქო და აპატიო და მერე გადაგიხდიო, მექნებაო და არა ეხლავე გადაიხადეო. ეხლა არა მაქო, არა გაქო და ციხის ჩაჯიქიო. მოითხოვა მისი სატუსახოში წაყვანა. დაინახეს ეს იმ მეფის მსახურებმა და მივიდა და უფლის: მეფეო, შენ რომ ამას ყველაფერი აპატიო, ნახე რა გააკეთაო. კაცი ციხეში ჩააგდო. დაუძახა მეფემ და უთხრა, რომ შეულმობელო კაც, მე რომ ამდენი გაპატიო, არ გმართებდა შენს ის გავეკეთებინაო. აი რახან ვერო, მაშინ შენ ცოლშიკერა, შენ ჩავარდები ეს მოგთხო ბოლომდეო, გადახად გადაშახტესა და შეიპყარ ეგრე ჩასე ციხეში. ვალი გადახდა კი არ მოთხოვა, დასაჯა. ვალი ხო აპატია, რაც აპატია იმას უკან არ ითხოვს, მაგრამ რაც დააშავა, ახალი დანაშაულ ჩაედინა, იმისის დასაჯა. და დანაშაულ ჩაედინა, როცა მაგალითი ჰქონდა წყალობისა და იმან კიდე ის მაგალითი კი ვერ მიიღო, კი ვერ ისწავლა უპირატესისგან, როგორ უნდა მოქცეულიყო თვითონ. და აი ამიტომ დაისაჯა. ხალხიდან ჩვენთვის რა? ნუ ხო მთელი ქვეყანა და ყველა ხო ვალებშია, რომ ვიღაცას მეგონა რომ ფულიანია მივედი და რაც 2 მილიონი ვალი მაქო, რატო რა დაიწყო ქარხანა რაღაცა და მოკლედ ვერ გაიყვანა. მაგრამ იმან თუ ვერ გაიღო წყალობა, ეს არის შენ არ უნდა გაიღო წყალობა. წყალობა ღვთისგან არის და ღვთის ხატად ვარ შექმნილი. თვითონ ადამიანის გულში არის უნარი შეწყალებისა. უფალმა მოგვიწოდა ჩვენ, რომ ვერ მსგავსოთ, არამედ ხატებისებს, ან მსგავსებისებს შექმნა. ხატება წარუშველი ადამიანში, როგორ დაცემულთან უნდა იყოს. მსგავსება თავისუფალ ნებით მისაღწევია.
და რა შუნდა ემსგავს უფალს? მე თვითონ სიყვარულია, მე თვითონ წყალობაა, მე სამართალია, მე სიწმინდეა. მოდი ამით ემსგავსე. იმის და მიხედვით რა მდგომარეობაში ხარ. წყალობას ითხოვეშიგან იყო მოწყალე. სიყვარული სიყვარული გაეცი. სიმართლე სიმართლე თქვი. მაგრამ არის მეორე საკითხი შენდობის. ხშირად ხოლმე ჩვენ გვიჭირს პატიება. იქ რამე ვალზე არ არის. სიტყვა არ მომეწონა, ქცევა არ მომეწონა, განვიკითხე. განვიკითხე და მე უკვე ვალში ვარ უფალთან. და უფალმა მითხა არ განეკითხო და მე განვიკითხე. ისე ვალია. ვინ მიხსნა ვალისგან? ისე უფალი. ისე მომალე ვარ მე. იმას და როგორ მითხრა? ლოცვაში როგორი ლოცვათო მომიტანთ თანავში ვითარცა ჩვენ მიუტევთო მიტევებას ორი მნიშვნელობა აქვს ერთი რომ თუ ადამიანი ითხოვს შენდობას და შეგიძლია რომ აპატიო ისიც გაიხარო და შენც გაიხარებ თუ თხოვს შენდობას და შენ მაინც ნაწყენი ხარ ისე რომ ვერ პატიობ ის ნაპატიები მიდის, იმან ითხოვა, შერჩები ორმაგად დამნაშავე. მაგრამ არის შემთხვევაცა არ თხოვს ის შენდობას. აი ამ შემთხვევაში პირველმა მსახურმა ითხოვა და მიიღო. მაგრამ არის შემთხვევა, არ ითხოვს შენდობას ადამიანი. ვერ ხდება რომ დანაშაულ ჩაიდინა, გაწყენა, გული გატკინა. ესე მე ვატარო ჩემ გულში ახა წენა. ანუ მე შემიძლია ჩემ გულში მას ვაპატიო. თუ მე გულში ნაპატიები არ მაქვს, ჩემი სიტყვიერი პატიებაც იქნება ფარისევლობა. და რატო? თუ არ ითხოვ შენდობა და რაზე ვაპატიო? რატო? გო მე არ ვატარო წენა გულში. ის ხო მღრნის და მჭამს მე. და ფონდი განთავისუფლდები და ის არღებულობს ვაპატიო. და ვიდრე ითხოვს პატიებას, მანამდე უნდა აპატიო. შენ გულში, ვიტო თუ მანამდე არ აპატიე, როცა გთხოვს შეიძლება მაშინ გაგიჭirdes და თამგიხარია რომ აჰა მოვიდა ხო და ეხა ესე ზერელე ზედაპირულ და ზევიდან ეთ ხო კაი მიპატიებე, მაგრამ გულში მაინც ხრჩება წენ, არა. ვისწალოთ პატიება ვიდრე თხოვნამდე პატიებისა. თუ არ ითხოვა, პატიება ჩემთან დარჩა. რასაც მიიღებთ ის გახდებითო. რასაც გასცემო შენიაო. ეს ორი რამ რომ ჩვენ ვისწავლოთ პატიება. ხო ძნელია. რატო? იმიტომ შენ თავს უნდა მოერიო. შენ ამპარტავნებას, შენ პატიებ მოყარებას, თავმოყარებას ამას უნდა მოერიო. და რა, უფალმა ამის არ მოგიწოდა? უფალმა მაგალითი არ მოგცა თამდაბლობისა, ზესთან გარდამოვიდა ქვეყანაზე, არ დაეთინა ჩვენ გულსამართლო დევნა, წამება, სიკვდილი. მაშინ და თუ ქრისტიანი ვარ, უნდა შეძლო პატიება. სანამ ის მთხოვს რომ მე არ ვატარო გულში, არა მარტო ეს ტკივილი, არამედ უნებლიე სურვილი სამაგიერო გადაუხადო. მაშინ კიდე ორმაგად კიდევ იქნება დამნაშავე. აი ეს ერთი ატევს ადამიანს, ოჯახს, საზოგადოებას, ქვეყანას და ერთს, რომ ვერ პატიოთ ხოლმე ერთმანეთს. ან პატიოთ და ვიტყვით, მაგრამ მაინც მახსენდება, აი ესე მითხა, ესე გააკეთა, ესე გააკეთა და მაგრამ პატიება არ ნიშნავს უგულისხმობას. დაშავა ითხოვა თუ არ ითხოვა რა ქვიშო მე ვაპატია მაგრამ ფხიზათ უნდა ვიყო რატო რომ იმ ადამიანს თუ არ ითხოვა შენდობა კიდე შეიძლება გაიმეოროს და მზად უნდა ვიყო ამისთვის ამიტომ სიფხიზე მართებს ასეთ ადამიანებთან ურთიერთობაში რომ არ ჩავარდეს ჩემ გამო ისე ახალცოდვაში კიდევ რაღაც არ მომმართოს შენ და კიდევ არ ცოდა არ დაუმატოს. და როგორ მოიქცე,
მოვერი და ბუტიაობა კი არ ვითამაშო. არა. მე სამნებ კიდევაც თუ საჭიროა სწორია წყალს მერდი პუშას მიწა, მაგრამ ვიცოდე რომ შეიძლება უკან დამიბრუნდეს სხ რამე. ამიტომ ფრიზათ უნდა ვიყოთ რომ არ გამეორჟატო, რომ გამეორდება უფრო ადვილად შეძლო პატრონა. აი ეს არის ერთი ასეთი სან ბანო ასე ვთქვათ, ეშმარიტება, რომ უფალი გვასწავლის ჩვენ, რომ უფალი ყოველთვის მზად არის რომ გვაპატრონოს. შეგვინდოს და შეგვინდო კიდევაც გოგოთაზე რომ თქვა მიუტეო მამაო, არიციან რასაკეთებენო. ზოგადად შენდობა მოცემული გვაქვს, მაგრამ სარგებლობთ ამ შენდობით? შეგვიძლია საპასუხოდ მიუტევოთ და უფასთხოვოთ, რომ მე ვერ უფალ შენ აპატიო და მეც მაპატიე, რომ ვერ ვპატიო. ეს მაინც მაპატიე და შეძლო პატიება, ეს მაინც ითხოვე. თო ეს არის ცოცხალი ურთიერთო უფალთან, შენ თავთან, სიდისთან და გარემო ყოფ ადამიანებთან. ეს არის დიდი და ფაქიზი კულტურა გულისა, რომც უფალმა ჩვენ გვასწავლა და გვიანდერცა, რომ მიუტევთ ერთმანეთს საპატიოდ. მეთან დაგოთ, მე შემიდო თუ რაღაც ისე ვერ გავაკეთებ, გატყენ, მაგრამ კიდე შენდობის კვირა ხო გექნება, რომ მანამდე თუ დაშევდოთ ხოლმე თუ შენდობის კვირას, მაგრამ ერთხელ დღეში წეცეს ერთხელ მათ შევდოთ, ყოველდღე მზად ვიყოთ პატიებისთვის. მეთან დაგოთ, დახო რა ვიგამია.